მოგესალმებით შემოძიებასება და ჩემო კარგებო ჩემო მშვენიერებო. დღეს მინდა გავაკეთოთ ისეთი გაშლა, თან გაშლა საუბარი ისეთი გვექნება. როგორი ქალი ხარ შენ? აი ჩვენ ხო ვიძახეთ ხოლმე რომ მე მინდა ჩემს გვერდით იყოს ესეთი მამაკაცი რომელიც არის აი ვირსეული მამაკაცი, მაგრამ ვარ თუ არა ჩვენ ჩვენ ვირსეულები ისეთი ქალები რომელიც მართლა იმსახურებიან რო ჩვენს გვერდით იყოს მამაკაცი რომელიც არის თვითონ თვითკმარი კონდეს კარგი სამსახური შემოსავალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო და საერთოდ შემიზეგით რა თქო ყველასთვის არის მისი იდეალური მამაკაცი ან მისი იდეალური ქალი სულ სხვადასხვანაირი ზოგისთვის არის საჭირო რომ ქალი იყოს კარგი დედა, კარგი დია სახლესი და ასე შემდეგ. ზოგისთვის არის საჭირო რომ იყოს მოვლილი, იყოს დაუშვოთ ახლა განათლებული და ასე შემდეგ. ყველას აქვს თავისი იდეალი, მაგრამ არის რამდენიმე პოსტულატი, რომელიც მართლა გვეუბნება რომ ანუ ყველა ადამიანს სჭირდება როგორი ადამიანი. პირველ რიგში გოგოებო დაიმახსოვრეთ რომ ეს უნდა იყოს ბოლოში გეტყვით. ბოლოში აუცილებლად მოგახსენებთ როგორი უნდა იყოს. და დღეს ავიღდასთ და ნახეთ როგორ არის ეგრევე ცხრიანი პენტაკლები. ეს არის მართლა თვითმარი ქალი. ეს არის ქალი რომელიც აღწევს ყოველთვის თვითონ. ეს არის ქალი რომელიც მართლა თავისი ცხოვრებით კბება, ასე ვთქვათ. და რა თქმა უნდა, მოგიყვებით ახლა და როდესაც გითხავთ თქვენ როგორი ხართ, ხართ თუ არა ეგეთი ქალი და გავიგოთ საერთოდ თუ რამე კიდე გჭირდება თქვენ იმისათვის, რომ იყოთ ისეთი ბედნიერი და მდიდარი ქალი ყველანაირად, ყველა დარგში. ვინც მე არ მეცნობს, მე ვიყავი ვალენტინა ბარბაკაძე. მე ვარ ტრანსფორმაციული კოუჩი, ტაროლოგი, ნუმეროლოგი, ფსიქოლოგი. ანუ ეს ყველა ჩემი ინსტრუმენტი, რაც გამაჩნია, მეხმარება იმაში, რომ მე სხვა ადამიანებს დავეხმარო იმაში, რომ მათი ცხოვრება შეიცვალოს და იყოს უკეთი, იმიტომ რომ მე თვითონ შევიძლია ვთქვა ჩემ თავზე, რომ მართლა ბედნიერი ქალი ვარ. და ამიტომ ამ საიდუმლოებს გეტყვით თქვენს, როგორ შეიძლება გახდე ბედნიერი. ნახოთ ახლა ჩვენ. მე არ მაგიწდება ბოლოს გეტყვით მძავარი მნიშვნელოვანი რა უნდა კონდეს ქალს იმისათვის, რომ მამაკაცისთვის იყოს ყოველთვის მიმზიდველი და ყოველთვის სასურველი და ყოველთვის და საერთოდ რო არ მიატოვოს ეს ქალი რა. რა ქალები უყვარს გეტყვით მე თქვენ. ეხა მაინტერესებს დღეს რანაირი გოგო მოვიდა ჩვენთან. კითხოთ, აბა ნახოთ ვისთვის იქნება დღეს ეს რჩევები. ნახოთ. საერთოდ ტაროს ვიყენებ ყოველთვის მე და ბედის მადრიცას, თქვენ იცით რომ ბედის მადრიცაზე ვმუშაობ როგორც ინსტრუმენტს, რომ უფრო მალე გავიგო საერთოდ რა ხდება ადამიანის ცხოვრებაში, რა ხდება შინაგანად, როგორ გრძნობს თავს ადამიანი, რომ უფრო მალე დაგეხმარო. ეს არის ძალიან მაგარი ინსტრუმენტი. ნახეთ რამდენი ხვდები, ხო შეხედა ისი ვისი ეს ქალია. ისე ისე ცხრიანი არის პენტაკლებს. ანუ დღეს რაღაც მაგარი ქალი მოგივიდა ჩვენ. იმისთვის რომ უფრო მალე გავიგოთ და რა თქმა უნდა ეხლა მე უკვე გითხარი თქვენ რომ სულ მალე ვიწყებს ჩვენ ტარო მარაფონს, სადაც თქვენ შეგიძლიათ მოსინჯოთ თქვენი ძალა, შეგიძლიათ თუ არა ან თუ ან გაიცნოთ ტარო უფრო კარგად და გააკეთოთ მერე გაშლები თქვენთვის თვითონ და უწყოთ გაიგებთ რა გჭირდებათ ან იყოთ საჭირო სხვებისთვის. ნახოთ, აბა როგორი გოგო მოგივიდა დღეს იმპერატრიცა. მე ხო გითხარი, აი ყველა არ იყო ორჯერ იყო ცხრიანი პენტაკლების. ვინ არის იმპერატრიცა? იმპერატრიცა არის ქალი, რომელიმაც აი რო დავახასიათოთ როგორც ენერგიების მიხედვით, ხო?
არის ქალი, რომელსაც აქ ყველაფერი, ანუ სულ ყველა თვისებები, რომელიც სჭირდება ქალს. აქ დაჟე შემიძლია დავასრულო უკვე ეს ვიდეო და გითხრათ, რომ კი, თქვენ ხართ ეს ეგ ქალი. ოთხივე სტიქია შედის აქ. ანუ ქალი ჭკვიანი, ქალი სექსუალური, ქალი საქმიანი, ქალი სიყვარულით სავსე, რომელსაც შეუძლია მისცეს ადამიანს ზრუნვა, გაგება, ყველანაირად არის, როგორი თვით დასაქმებულიც არის სხვადასხვაგვარად. ანუ ქალი ოცნება, ქალი, რომელზეც მართლა ოცნებობს ყველა კაცი, მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იმპერატრიცაში ზუსტად შედის ის ყველაფერი, როგორც მეკითხარი თქვენ. აი, ყველა მამაკაცი ეძებს იმპერატრიცას, მაგრამ თავის იმპერატრიცას, მე როგორც გითხარით, რომ ყველას აქვს აი ეს მომენტი, დაუშვოთ, ნუ რაც თქვით წინ რა, აღარ გავიმეორებ, ახლა აჯერ არ თქვა, ხო? მაგრამ ეგრევე მაჩვენეთ, რომ დღეს იქნება საუბარი იმპერატრიცაზე. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. იმიტომ რომ იმპერატრიცა რო გახდე, ზოგი სხვადასხვაგვარად არის დაბადებული. უკვე როგორც იმპერატრიცა, ანუ რო გახდე, ზოგს ჭირდება ბევრი-ბევრი წლები, რომ ისწავლოს, მაგრამ ეხლა ისე მალე ყველაფერი იცვლება, რომ შეიძლება მართლა გაიგო რაღაცა პატარ-პატარა მომენტები, როგორანაირად უნდა იყო და მართლაც გოგოები იცვლებიან ისე, რომ დაცვლიან თავის ცხოვრებას ისე მალე, იმიტომ რომ სულ ცოტა რაღაცები გჭირდება ხოლმე, რომ გავიგოთ, რომ ვიყოთ პირველ რიგში ჩვენთვის ვიყოთ იდეალური და მეორე უკვე სხვებიც დაენახავენ ამ ჩვენ იდეალურობას. კარგით, იმპერატრიცა მოვიდა გადაზარები, აბა მითხარით მაშინ ჩემო იმპერატრიცა. მაძებნინე ახლა ჩვენ პირველი შენი თვისება, ანუ პირველი დედოფალი, რომელიც გამოდეს, ეს არის მაგისი თვისება. ეხლა მე მოვძებნი. გოგოებო, აქ შემიძლია გითხრათ ეგრევე გამოვიდა იმპერატორი, ეგრევე გამოვიდა ანუ აქ როგორი მომენტი, აქ ამ გოგოსთან მოდის საბედო მამაკაცი, უკვე მოდის მის ცხოვრებაში. ანუ ეს იგი, ნახეთ, როგორი საინტერესო ავიღე დღეს ტარო, თან რატომღაც იმინა მაინც და მაინც ეს დასთა მომინდა და არის არაჩვეულებრივი ინფორმაცია. ნახეთ, პირველ რიგში აქ ამ გაშლაზე მოვიდნენ გოგოები, რომლებსაც საერთოდ აინტერესებს თავისი თავი. რატომ? იმიტომ რომ მე ყოველთვის მაგას ვამბობ, რომ თუ შენ შენს თავზე არ მუშაობ, არაფერი არ შეიძლება შენს გარშემო. უამრავი მაგალითი მაქვს, გინდა ჩემი ცხოვრებიდან, გინდა ჩემი კლიენტების ცხოვრებიდან, ის რომ როცა თავის თავზე მუშაობენ, როცა იმას უფიქრებდებიან, აი მე რაში მიძრიე კიდე გავაკეთო ისეთი, რომ მე ვიყო საუკეთესო ვერსია ჩემი თავის, აი იმის ცხოვრებაში მართლა ხდება სასწაულები და მოდიან ისეთი ადამიანები მართ ცხოვრებაში, ვინც მართლა არის სათანადო, რასაც ჩვენ ვიძახეთ. და აქ ზუსტად აქ ქალმა ბევრი რამ გააკეთა თავისთვის, რა. და მე გეტყვი თქვენ რამდენიმე თვისებას, აი რომელიც არის მართლა უეჭველი, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ იყოს აი ყველაფერი ისე, როგორც თქვენ გინდათ, მოდით ასე ვთქვათ, რა, ძალიან უბრალოენით ეცდები, რომ გელაპარაკოთ, რა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მამაკაცებს და აი აქ ახლა უეჭველი უკვე მზად არის ეს გოგო. პირველ რიგში მომწერეთ მე კომენტარებში, მართლა იცანით თუ არა თქვენი თავი, იმიტომ რომ არ მომეგრევე მიპასუხა, ამიტომ დაჟე არ ვიცი რა მეკითხები, აბა როგორი ქალი ხარ შენ? და ეგრევე მაჩვენეს, რომ აი უკვე არის ესეთი ქალი, რომელიც მზად არის მიიღოს თავის ცხოვრებაში ადამიანი, იმპერატორი, ანუ ეს არის ზუსტად რო სათანადო მამაკაცი, რომელიც უკვე შეცვლის, ამ მაგისი ბედი არის, რა, მაგისი ბედი და სულ მალე შემოდის ამის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ამან უკვე მოამზადა თავისი თავი და მზად არის. პირველ რიგში ეს არის ქალი, რომელიც ძალიან ძალიან დიდ პატივს სცემს თავის თავს. რას ნიშნავს ეს?
პირველ რიგში ეს ქალი არის მოვლილი, იმპერატრიცა არ შეიძლება იყოს მოვლილი. ეს არის ძალიან ლამაზი ქალი, მაგრამ იცის თავისი ფასი. Magi uvlis პირველ რიგში თავისას არა იმიტომ რომ ვინმეს მოეწონოს პირველ რიგში, იმიტომ რომ სარკეში რომ ჩაიხედოს თავის თავი რომ დაინახოს და თქვას რომ მე რა ლამაზი გოგო ვარ, როგორი სასიამოვნო და მიმზიდველი ვარ რა. პირველ რიგში თქვენ უნდა მოგწონდეთ თქვენი თავი. ამისათვის ახლა რა თქმა უნდა ყველას მოსწონს მოვლილი, რატომ არის სხვადასხვა ძალიან ხშირად ის რომ მამაკაცები მიდიან თქვათ ახლა და სხვა ქალებს უყურებენ. ეს არის იმისი ერთ-ერთი მიზეზი, როცა თქვენ შეუყვარდით ამ მამაკაცს, თქვენ ეყავით ლამაზი, მიმზიდველი, საინტერესო, კარგი, ხო, როგორ იყავით თქვენ პირველ პაიმანზე, აბა გაიხსენეთ რა, რომ მიხვედით. Და აი ესეთი შეუყვარდით თქვენს მამაკაცს, იმიტომ რომ ყველას მოსწონს თავის გვერდზე, რა თქმა უნდა, მოვლილი ლამაზი ქალი რო იყოს, ჩვენ ქალზე ლაპარაკობ დღეს, ხო? Და რა თქმა უნდა, ეხლა როცა ქალი მერე რო თხოვდება და ხშირ შემთხვევაში მე ვიცი ეგეთი რაღაცები ხდებოდა ხოლმე, ეხლა უკვე გოგოები უფრო მეცულიან თავს, რომ всё გავთხოვდე, ეხლა შემიძლია მოვდუნდე, შემიძლია თმების დილით არ დავივარცხნო, პირიც არ დავიბანო და ჩავიცვა რაღაცა ძველი რაც მიგდია სადღაც ან კაბა ან შარვალი ან რაღაცა და სულ არ მაინტერესებს მე მაქ ახლა. Всё, მე გავთხოვდი. Და ეს მამაკაცი რომოდეს სახლში ახლა კი თავიდან შეიძლება იყოს კიდე ეს გრძნობები ეს ყველაფერი, მაგრამ თანდათან იმასაც უნდა რომ ის ვინც ყავდა მაგას მოყვანილი სიტყვაზე, ხო? ის ვინც შეუყვარდა დაუბრუნდეს, მაგრამ არ ბრუნდება. Гарет რო გადის არის დედოფალი, ყველა უყურებს. Сахში როცა მოდის არის, ну, რაც არის, რა. Да ეს ძალიან ესეთი დიდი შეცდომა და ამიტომ აი აქ არის ზუსტად აქ ხალმა უკვე მიხვდა, რომ რა, მე უნდა ჩემ თავს მოვარო, მე უნდა ვიყო პირველ რიგში ლამაზი. მე უნდა აქ ადამიანი ისეთი არის, რომელიც მართლა ყველანაირად ცდილობს, რომ იყოს სულ ფორმაში. Су, а я харис маникюре, педикюре, тмеби, чацмулоба. А მე არ ვიძახრო აქ ახლა ყველა დადეს სადღაც ბუტიკებში და ასე შემდეგ. შეიძლება რატომ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოვლილი არის ეს ქალი. მეორე კიდე ეს ისეთი ქალი არის, რომელიც მას იცის თავისი ფასი, ანუ აქ ამ გოგოს არ იქნება ურთიერთობები, ანუ ვიღაცა მოეწონა და იმასაც მოეწონა და всё, მოდი, აბა ვიყო ჩვენ უკვე ახლო ურთიერთობაში. Ара, ანუ სისუფთავე აქ ამ გოგოს ძალიან დიდი და ძალიან აი ესეთი ადამიანი, რომელიც ახლა აი მამაკაცები რა თქმა უნდა აფასებენ ასეთ ქალებს, რომელიც არ აი დაუშვათ მოდეთ მაგალითს გეტყვით, რომ თქვათ ახლა სადმე როცა მიდიხართ, სხვადასხვა ეს არის ერთ-ერთი კაცების ესეთი ფიშკა, როგორ ერჩებენ ქალს, აი დაუშვათ შემოგხედათ ვიღაცა მამაკაცმა, თქვენს შეხედეთ, იმან კიდე შემოგხედათ, თქვენ გაუღიმეთ. შეიძლება ამ დროს იყო თქვათ ან პარტნიორთან ერთად, ან ქმართან ერთად, ხო? თუნდაც მარტო. რა არის ისეთ ახლა კაცები მაგას კითხულობენ ზუსტად, თუ ქალი ეგრევე წამოეგოდა, თუ ქალმა ეგრევე დაუწყო ახლა მიიღება იმისი ყურადღების, ეს უკვე მაგისტის არის ზარი, რომ მით უფრო თუ მისგვერდით არის ვერმე კიდე სხვა მამაკაცი და არიან ხშირად გოგოები, როცა არიან ურთიერთობაში, რომ ნუ სანამდე ვნახავ მე ახლა უფრო უკეთეს ვარიანტ ვიქნები დაუშვათ ახლა ამასთან და თუ ვინმე უფრო კარგი გამოჩნდება ჩემ ცხოვრებაში, მე გადავალ და ვიქნები იმასთან. კაცები ძალიან კარგად კითხულობენ ასეთ სიტუაციას და იმიტომ არის, რომ ერთ ქალებზე თხოვდებიან, მოყავთ ცოლები, ცოლად მეორე კატეგორიის ქალებთან ერთობიან და აი ეს არ არის ეგეთი ქალი. ამან ძალიან კარგად იცის თავისი ფასი და თუ მაგას ვინმე შეხედავს, ის არ მიაშტერდება და არ დაუწყებს ახლა ღიმი და ასეთი რაღაც გაკეთება, ასე რომ ვთქვათ, ხო? Ара, პირიქით მაგან ძალიან კარგად იცის თავისი ფასი
და ეგეთი ქალები ყოველთვის უფრო ის მიუცდომელი ქალები, ასე ვთქვათ, ხო? უბრალო ენით უფრო იზიდავენ მამაკაცებს, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ ქალმა ფასი იცეს თავისი და აქ არის ზუსტად ეგეთი ქალი, კიდე იმპერატრიცა ეს არის. ყველაზე მნიშვნელოვანი არის, როცა ქალი და ეს ქალიც შემიძლია ვთქვა ამ შემთხვევაში ეგეთია. თვითგმარი ქალი. აი, რამდენიმეჯერ ხო დაინახა ცხრიანი იყო. აქ გამოვიდა ცხრიანი ბინდაკლები, ზუსტად ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ქალს აქ ეს თვითგმარობა, რას ნიშნავს თვითგმარობა. როცა შენ შეგიძლია იყო დამოუკიდებელი, თუნდაც მამაკაცისგან, თუნდაც იმის, აი როგორ არის იცით, მე ვარ დევიზი, როგორ არის იცით, მე ვარ საერთოდ არავინ არ მჭირდება იმისთვის, რომ მე ვიყო ბედნიერი. ანუ ეს არის რა თქმა უნდა, როცა ადამიანს თავისი თავი უყვარს, როცა ადამიანს აქვს თავისი პირადი დანიშნულება, როცა ადამიანს აქვს თავისი საქმე, როცა ადამიანს შეუძლია რომ იყოს ბედნიერი თავის თავთან, როცა არის მარტო, როცა მას არ სჭირდება ვიღაცა, ვინს გადაუწყვეტს მაგის პრობლემებს, ხო? ანუ ეს როგორ არის, იცით, აი დაუშვოთ ახლა, როცა შენ თვითქმარი ხარ, შენ არც არასოდეს არ მოხვდები ისეთ ურთიერთობაში, სადაც არის აი ტოქსიკურებს უძახიან, როცა უძახენ რაღაცა აი მიჯაჭულებები და რაღაცები, რაც არის, ხო? შენ არასოდეს არ იქნები ეგეთ ურთიერთობაში, იმიტომ რომ რატომ ხდება ეს ტოქსიკური? იმიტომ რომ იქ არის მალული რაღაც აი სარგებლობები კი არა, ანუ სუმარიზობა ეს სიტყვა. Ну, рагац истис, ай нахат, ну, როგორ ეხა შეგეტყვით. Даушват, თქვენ ხარ დამოკიდებული იმაზე, რომ თქვენი დაუშვათ, თქვენ არ მუშაობთ, ხო? მაგრამ ყავთ ახლა, ну, мамаკაც ეძებთ იმისათვის, რომ ამ ადამიანმა დაუშვათ თქვენი პრობლემები გადაწყვიტოს, ხო? მოგცეს ფული, თუნდაც ახლა ბათავი რომ მინდა რომ მქონდეს წესრიგში, ახლა მაგას ხო ფული სჭირდება, აბა მე რომ კარგად ჩავეცო ფული ხო სჭირდება, შენ რას აკეთებ? Ра არის გოგობა, იცით, ეხლა შეიძლება მე რასაც გეუბნები თქვენთვის ზოგისთვის შეიძლება მოგიჩვენება ცოტა უცნაურად, ხო? იმიტომ რომ კი ბატონო, მე ეხლა აქ არ ვიზივარ თქვათ ეხლა უცხოელებთან, სიტყვაზე ევროპელებთან და ამერიკელებთან და რუსებთან, თქვათ, სადაც ეს უკვე არის ჩვეულებრივი მომენტი საქართველოში, კი ბატონო, არის ესეთი მომენტი, როცა იყო ეს არის ტრადიცია, ხალი როცა თხოვდება, უკვე ქმარმა უნდა იზრუნოს, ხო, მაგაზე. მაგრამ ეხლა დრო ძალიან იცვლება, ძალიან იცვლება და ამიტომ ეხლა ვინც აი ამ დროს აყვება, ის იქნება ბედნიერი, ვინც არა და დარჩება ამ ძველებურ აზრებში, გაგიჭირდება ჩემო ლამაზებო და მაგიტომ გეუბნებით, რომ თუ გინდათ გაითვალისწინეთ თუ არა და ნუ ეხლა თქვენი არჩევანია ყოველთვის ეგ არის. როცა თქვენ გაქვთ თქვენი პირადი დანიშნულება, როცა თქვენ ხართ დაკავებული თქვენი საქმით, როცა თქვენ თვითონ გაქვთ თქვენი შემოსავალი, როცა თქვენ შეგიძლიათ თქვენ თვითონ თქვენ თავზე იზრუნოთ, თქვენ თავისთვის გქონდეთ ანუ იმდენი საშუალება, რომ თქვენ თვითონ დააკმაყოფილოთ თქვენი თავი იმით, რაც თქვენ გინდათ და იყიდოთ თქვენთვის ის, რაც თქვენ გინდათ, აი თქვენ არასოდეს არ იქნებით ტოქსიკურ ურთიერთობაში, იმიტომ რომ დაუშვოთ ახლა მოხდა თქვენ შორის რამე, ანუ ჩხუბი თქვა თუ სიამოვნება, ხო? თქვენ ეგრევე შეგიძლიათ, აი ამაზე უკვე ნერვები არ მოგეშლებათ, იმიტომ რომ თქვენ არ ახართ დამოკიდებული იმ ადამიანზე, რომ მამი ახლა მე რომ ამაზე გავიბუტები, ხო? აი ნახა როგორ მიჩხუბება, ნახა როგორ მიყვირეს, ნახა როგორ მექცევა, ხო? მაგრამ რა უკნა უნდა ავიტანო, იმიტომ რომ ახლა ფული ხომ ჭირდება, ახლა მე რომ არ ავიტანო, ახლა ფულს არ მომცემს და მე უკვე მიჩვეულე ვარ კაი ცხოვრებას სიტყვაზე, ან თუნდაც იმას, რასაც მაძლევს, ხო? მე სულ ისე დავრჩები და მე უკვე სხვა კაცს ძებნა მომეწევს. ეგაც შეიძლება.
ან დაუშვოთ ეხლა გაიბუტა და ანუ ეხლა რა უქნა მე ეხლა არ შემიძლია მის გარეშე და მე მეორე დღე და ღამე ვფიქრობ რატომ იმიტომ რომ შენ არ აქვს შენ საქმე როცა შენ ხარ დაკავებული შენი საყვარელი საქმე შენ უბრალოდ დრო არ აქვს რომ მიაქციო ყურადღება იმის გაბუტვაზე იმის თქვათ რაღაც რომ დაგიყვიროს კიდეც რომ თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად თქვათ რომ შენ რატო რა უფლებით მიყვირი მე ჩემს თავს თვითონ ყველაფერს ვუკეთებ და რატო რა რანაირი უფლებ ანუ სხვანაირი მიდგომა არის ხო ხვდებით იმიტომ რომ ის მამაკაცებს არ მისცემს თავის თავს უფლებას რომ თქვენ მასზე დაგელაპარაკოთ იმიტომ რომ ხედავს რომ ჩემს გვერდით არის ესეთი ქალი რომელსაც შეუძლია ნებისმიერ დროს ადგეს და წავიდეს იმიტომ რომ არანაირად არ არის დამოკიდებული ჩემზე. აი ეს არის ზუსტად კაცები რომ ეჭვიანებენ და რომ ცდილობენ მაქსიმალურად რომ თქვათ აი ქალი იყოს მისზე დამოკიდებული რომ არსად არ წავიდეს გაიგეთ. მაგრამ თქვენ თვითონ თუ გინდათ რომ იყოს აი ეს ტოქსიკური ურთიერთობები კი ბატონო შეგიძლიათ არც პირადი დანიშნულება ნახოთ, არც რამე დაკავდეთ საქმე, არც თავი მოუვაროთ, არც არაფერი, უბრალოდ ჯიქი და უყუროთ ახლა ამ მამაკაცზე მე როგორ არ თქვათ რომ ვაიმე რატო და ვაიმე ან რატომ დადეს ეს თქვენი ქვარი და უშოთ ან თქვენი კაცი კიდე სადღაც აი რაღაც გითხარით და როცა თქვენ თვითონ თქვენი თავი გიყვარდა ეს ბოლოს მე რაც გითხარით თქვენ რომ გეტყვით ხო აი ყველაზე მთავარი რა არის შენ როცა შენი თავი შენს თავზე ხარ ჯამრთელად შეყვარებული შენ როცა იყოს შენი თავი. შენ როცა შენი თავით ამაყობ. შენ როცა იცე შენი თავის ფასი. როცა შენ თავი და აი кайფობ იმით როგორი ხარ. რო შენ გაქვს შენი საქმე. საქმე რომელსაც აი შენ ხარ სასარგებლო სხვებისთვის. და მაგიტომ შენ სამყარო გიხდის ძალიან დიდ მადლიერებას და ეს უკვე გამოიხატება ფინანსურ ეკვივალენტებს. როცა შენ დადიხარ თუნდაც სახლში, ლამაზი, როცა შენ სახლში ჩაიხედავ, რომ გაივლი, ხო, სახლში მე რა მაგარი გოგოა რა. როცა შენ იცი, რომ შენ ხარ საჭირო ამ სამყაროსთვის, ხო? შენ ხარ შევსებული, აი მაშინ აუცილებლად შენ ცხოვრებაში შემოდის აი ასეთი სათანადო მამაკაცი, ასეთი საბედო მამაკაცი აუცილებლად მოდის შენ ცხოვრებაში. რატო? იმიტომ რომ ყველას უნდა ეგეთი ადამიანის გვერდით ყოფნა. ყველას აბსოლუტურად უნდა რომ იყოს აი ეგეთი ქალი ყავდეს ყველა მამაკაცს უნდა ხო ასე რომ ვთქვათ რა და ამიტომ ჩემო ლამაზებო მე თქვენ გეუბნებით რომ პირველ რიგში მიაქციეთ ამას ყურადღება იპოვეთ თქვენი თავი შეიყვარეთ თქვენი თავი და ეხლა მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ ეხლა უკვე ჩვენს კლუბში ქალთა კლუბში იმიტომ დავარკვით ჩვენს კლუბი რომ მე ვარ ბედნიერი და მე ვარ მდიდარი ქალი რომ მართლა ცხოვრება შეიცვალოს, თავი შეიყვარონ გოგოებმა და მართლა მაგათ ყველა სფერო იყოს ჰარმონიაში და ყველა სფერო იყოს დალაგებული და ბედნიერება შემოვიდეს მაგათ ცხოვრებაში და ძალიან მაგარი შედეგები გვაქვს ჩვენ ისეთი რომ მართლა აი რომ გულს რო უხარია რომ ყოველ დღე მართლა რომ ყველა დილა ჩვენი იწება იმით რომ გოგოები წერენ რა ბედნიერი დღე გამიტენდა და რა კარგია და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, რჩევა შეიძლება მე როგორც ყოველთვის გეუბნები ტარო ჩვენ გვირჩევს ან ვინმე გვირჩევს ან მე ახლა ამდენ ხანს გელაპარაკებით ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ თუ თქვენ რამეს არ გააკეთებ იმისათვის რომ იყოთ ბედნიერი არაფერი არ გამოვა, ჩემო ლამაზებო, არაფერი არ გამოვა და იქნება ეს ტოქსიკური ურთიერთობა, იქნება ეს თქვენი ტირილი, იქნება თქვენი ვაიმე რა გავაკეთო და ასე შემდეგ. თუ დაუშვოთ თქვენ მხოლოდ ინფორმაციებით, მოისმინეთ, აი ხა დღეს ხო გითხარით ცოტა რაღაცები და აი გავითვალისწინებ, მაგრამ მე შეიძლება გახდეს კითხვა, აბა როგორ გავაკეთო? აბა რანაირად გავაკეთო? ამიტომ ამისთვის რა თქმა უნდა საჭირო პრაქტიკები ეხლა უკვე შეგიძლიათ ისწავლოთ სადაც გინდათ როგორც გინდათ რა თქმა უნდა ჩვენს
ვამზადებთ ახლა მე გითხარით თქვენ რომ მე ვარ ტრანსფორმაციული კოუჩი და რა თქმა უნდა მე მაქვს ჩემი პროგრამები სადაც მე ვეხმარები გოგოებს რომ აი ზუსტად თვითონაც გახდეს იმპერატრიცა და გახდეს გვერდით იმპერატორი რასაც მე თქვენს ისურვებ ჩემო ლამაზებო ძალიან ძალიან მიყვარხართ იმედია რომ ეს ინფორმაცია იყო თქვენთვის საჭირო და მომავალ შეხვედრამდე